dokładnie tak samo jak w zeszłym roku. Ale w zeszłym roku siedziałam na dzisiaj? A dzisiaj będzie i tenis. C'erano degli spettacoli, eravamo stati all'antiti Molodini, Tiro Gang, Amstradori, cioè Napoli Belli, Esari, Pifro, Irtirti Saita, Registoris, Maja Klechevskas, Scemo come Debis, Irtirti Saita, Nimushi, Zalian Ftuli, Urtulesi, Masala, მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც ამ ფილმის, რომის მიხედვით არის, ასე ვთქვა, თუ სცენარის მიხედვით დადგმული სპექტაკლი, ავტორი ლუკინო ვისკონტია, უნდა ვთქვათ ის, რომ ასეთი თანადროული, ასეთი ასუხები იმ თუნდაც ჩვენ დღევანდელ რეალობაზე, რომელშიც ჩვენ აი დღეს ზუსტად აი მომენტში ვიმყოფებით, არ ვიცი, აი რა შეიძლება კიდე ადამიანმა გააკეთოს, აი ასე მგონია, რომ პირდაპირ რაღაც რეალობიდან, თანამედროვე რეალობიდან მიღებულ დასმულ კითხვებზე პასუხებს ვიღებთ ამ სპექტაკლის მეშვეობით. ჩევსკეს პოლონელი რეჟისორი არის, ძალიან ცნობილი ქალბატონია, რეჟისორი 36 წლის არის. ბევრი ძალიან საინტერესო სპექტაკლი აქვს მას გააკეთებული. ერთ-ერთი ნანახი მაქვს ზაფხულის ღამის სიზმარი, რომელიც მან გააკეთა და უაღრესად საინტერესო სპექტაკლია. ახლა მოწმე ვართ კიდევ ერთი მისი საინტერესო სპექტაკლის, ღმერთების სიკვდილი, რასაც ჰქვია. და ვფიქრობ, რომ ძალიან აქტუალურია, მითუმეტეს ჩვენთვის ახლა ძალიან ტკივნეული იყო იმ ყველაფრის სხვა ქვეყნის რეჟისორის მიერ დადგმული იმ რეალობის, რაც დღეს ჩვენთან ხდება. აი იმ ყველაფერ საშინელების, რაც აი ახლა ახლო მომავალში გავხდით, ეს რეალურად როგორც ჩანს ეს არ არის მარტო ერთი ქვეყნის პრობლემა, ეს არის რაღაც ინტერნეტის ნაციონალური, რაღაც ფსიქო, რაღაც ავადმყოფურ მდგომარეობასთან აგვაქვს საქმე, რომელზედაც რეალურად დადგა. მე რამდენადაც ვიცი, ეს რეჟისორი ჯერ ირჩევს სათქმელს, თუ ვისი გაკეთება უნდა, ხოლო შემდეგ არჩევს პიესას. ხშირ შემთხვევაში პირიქით ხდება ხოლმე, რეჟისორი პიესას ირჩევენ და შემდეგ გვაწვდიან სათქმელს. ესთეტიკაში გაკეთებული სხვანაირი თეატრია, არის უფრო ძალიან თანამედროვეა, არის ეპოქა თითქმის გამოცლილი, მაგრამ შეძლების აგვარად ცდილობენ რეჟისორის და მსახიობებიც, რომ ეს იყოს, არ იყოს დაკონკრეტებული ეპოქა, არ იყოს დაკონკრეტებული დრო, თუმცა ძალიან ძნელია ვისკონტის ფილმის, გენიალური ფილმის შემდეგ აი ამ თემაზე მუშაობა, მაგრამ რეჟისორი შეეცადა, რომ სოფრო სხვანაირად გაეშალა. და ვიტყოდი, რომ რაღაც აქცენტები, რომელიც აი სეიდან არის, თითქოს გუშინ წინ მოხდა ჩვენ ცხოვრებაში, ამიტომ დარბაზში იყო ძალიან ისეთი ძაფრი რეაქცია, განსაკუთრებით როდესაც წამების სცენები მიდის და განსაკუთრებით როდესაც ხელისუფალნი, რომლებიც მორალს გადაგებენ, ისინი მერე აი ამ ორგიებში ერთვებიან. ძალიან ისეთია, თანადროულია, თანამოდი ესე თანატკივილიც ხდება დარბაზში.